საირმის სვეტი. ცნობილი კლიმატურ-ბალნეოლოგიური კურორტი საირმე მდებარეობს მესხეთის ქედის ჩრდილოეთ კალთაზე. მდინარე წაბლარისწყლის ხეობაში. გარშემორტყმულია მრავალ ჰექტარზე გადაჭიმული წიწვოვანი და ფოთლოვანი ტყეები, სადაც უხვად არის უნიკალური ფიჭვის, ნაძვის, წიფლის, ცაცხვისა და წაბლის ასლოვანი ხეები. სამხრეთ-აღმოსავლეთიდან უკავშირდება ბორჯომ-ხარაგაულის ეროვნულ პარკს. კუროტინა 3 კილომეტრში, ხეობის მარცხენა მხარეს, ზედ გზატკეცილის პირას აღმართულია 30 მეტრის სიმაღლის კლდის სვეტი, რომელიც შედგება მასიური კვარცხლბეკის, მასზე ფენაფენა დალაგებული 5 ლოდისა და 6-ე დამაგვირგვინებელი უფრო ფართო ლოდისგან. ამ უკანასკნელ ლოდზე ნაძვია ამოსული. ეს საოცარი ბუნების ძეგლი საერთო სვეტად იწოდება. კვარცხლბეკის ზომებია 12-18 მეტრზე. სიმაღლე 20 მეტრია. ლოდების სისქე 1-დან 3 მეტრია. ზედა ლოდი ქუდივით ახურავდებულ ნაწილს. ძეგლის უცნაური ფორმა გამომუშავებულია ვულკანურ წყებაში, რომლებზეც წლების განმავლობაში ეროზიულ პროცესს აწარმოებდა მდინარე.